რამდენად ეთავსება ერთმანეთს ერთის მხრივ კრიტიკული აზროვნება, ამაზე დაყრდნობილი თავისუფალი ნება ქრისტიანი ადამიანისთვის არა განიკითხოს მცნებასთან. ადამიანს აწყვეს დაავალა ღმერთმა, მიდი და სახელები დაარქვა. ადამიანი ამისთვის არის შექმნილი, რომ შეაფასოს. მე თუ იმაში ბედს ხედავ, ჩემში მორს უნდა ხედავდე. მაგრამ ის თუ ჩემში ბედს ხედავს, თავისთავში მორს უნდა ხედავდეს. ბეწვის ამოღება ყოველთვის დახმარებასთან უნდა იყოს კავშირში. დღევანდელი კაცობრიობა გამოვიდა საკუთარი სახლიდან და მინაშენში ცხოვრობს. ღმერთს გარეთ ვერ იხილავს. ღმერთს იხილავს საკუთარ თავში, ამიტომ არის ეს სასახლე. ძაღლი პატრონს აფასებს იმის მიხედვით, როგორ ექცევა მას და ძაღლს არ შეუძლია შეაფასოს მისი პატრონი მკვლელია, პროფესორია, ცუდი კაცია თუ კაი კაცი. მოყვას რომ ცემენ და მე უყურო, ეგ არ არის ქრისტიანობა. თუ მას გონს მოიყვან, იმასაც განარიდებ იმ დიდ უბედურებას, რომელსაც ჩადის. მაგრამ თუ ის გონს ვერ მოდის და ძალაუფლება მისი, ამ შემთხვევაში შენ ეწირები, შენ. მაგრამ აი სხვის შეწირვაზე შენ არ დუმდებ. რატო? საიდან მოვიდა? აი ეს არის უფლის ხელის დანახვა. მივესალმები დროების YouTube არხის მაყურებლებს. გადაცემათა ციკლი მამა დოროთეს ამბიონი, რომელსაც უძღვება არქიმანდრიტი დოროთე ყურაშვილი. მადლობა მას ამისთვის. გადაცემათა ამ ციკლში ჩვენ ვცდილობთ ვისაუბროთ რელიგიაზე, ქრისტიანობაზე და მათ შორის დიდ მნიშვნელობას ვანიჭებთ ისეთი თემების გაშლას, ჩაღრმავებას, რომელსაც თავისი აქტუალობა აქვს თანამედროვე ცხოვრებაში. დღევანდელი გადაცემაც არ იქნება ამ მხრივ გამონაკლისი, თუმცა სანამ თემას დავაანონსებ და მამა დოროთეს მივცემ შესაძლებლობას ისაუბროს მასზე დაწვრილებით, კიდევ ერთხელ მინდა შეგახსენოთ, თუ კი ვინმე ადევნებთ თვალს ჩვენს გადაცემას და უსმენთ, რომელსაც შეიძლება გამოგრჩათ და არ გამოგიწერია ჩვენი YouTube არხი, მინდა გთხოვოთ რომ გამოიწეროთ, მოიწონოთ ჩვენი გადაცემები, გამოვყვეთ დროების YouTube არხზე, ამას ჩვენი მხარდაჭერისთვის დიდი მნიშვნელობა აქვს და თქვენს გაგიადვილებთ წვდომას ჩვენს მიერ მომზადებულ გადაცემებს. რაც შეეხება დღევანდელი გადაცემის თემას, მამა დოროთე, თანამედროვე სამყაროშიც და არა მარტო თანამედროვეში, იქ სადაც დემოკრატია უპირატეს მართლობით მოდელად მიიჩნეოდა და მიიჩნევა, იქ სადაც განსხვავებული აზრების კონკურენციაში იბადება ჭეშმარიტება, იქ სადაც ადამიანები არა ძალით, არამედ არგუმენტებით ცდილობენ დაამტკიცონ ამა თუ იმ მოსაზრების მართებულობა, ყოველთვის ჩნდება კითხვა, რამდენად მართებულია კრიტიკა. ერთის მხრივ კრიტიკული აზროვნების უნარი არის ის მთავარი, რისგან ერთ-ერთი მთავარი რა უნარითა ჩვენ ღმერთმა დაგვაჯილდოვა, იმისთვის რომ გავარჩიოთ ერთმანეთისაგან ბოროტი და კეთილი, სიცრუე და სიმართლე, მაგრამ მეორის მხრივ სწავლება გვეუბნება, რომ არ უნდა განმიკითხოთ. მოდის თუ არა ეს წინააღმდეგობაში ერთმანეთთან, ერთის მხრივ და საუბრის მეორე ნაწილში ასევე მინდა შევეხოთ ქრისტიანული სწავლების იმ წესებთან, რომელსაც გარკვეულწილად გვიდგენს, გვეუბნება, გვირჩევს ქრისტიანობა და რომელიც შეგვიძლია ვთქვათ, რომ აკორექტირებს ადამიანის ინსტინქტური ქცევების მიმდინარეობას. უფრო კულტურულს ხვდის ჩვენ ქრისტიანული გაგებით. მაგრამ დავიწყოთ იმით, რაც თავიდანვე ვახსენე. რამდენად ეთავსება ერთმანეთს ერთის მხრივ კრიტიკული აზროვნება, ამაზე დაყრდნობილი თავისუფალი ნება და გადაწყვეტილებები და მოქმედების აუცილებლობა ქრისტიანი ადამიანისთვის არა განიკითხოს მცნებასთან. მოგესალმები მაყურებელს. მადლობა კიდევ ერთხელ ამ გადაცემისთვის. მეც ძალიან ხშირად წინა გადაცემებს უყურებ, რომელებიც უკვე დამავიწყდა, რომ არ მახსოვს იქ რაზე ვილაპარაკეთ, რა ვილაპარაკეთ და რაღაცები არ მახსოვს და რომ მოусმენ. მეც მომწონს, რომ კარგ საკითხებზე და საკმაოდ რთულ საკითხებზე საუბრობთ და ეს მე სანამ აქ მოვალ მემზადები ეს პასუხისმგებლობა მაქვს დიდი. როდესაც მე ამბიონიდან ვქადაგებდი და ვქადაგებ,
პასუხისმგებლობა მაქვს იმ ადამიანებთან, რომლებიც იქ ჩემთან დგანან, მაგრამ აქედან ჩვენ მთელ საქართველოს და ყველა ქართველს ქართული ენოვანს ვესაუბრებით ეს და უნდა ვახსენოთ განსაკუთრებით, იმიტომ რომ ჩვენს მაყურებლებს შორის ბევრია ემიგრაციაში მცხოვრები ქართველი. დიახ და გამხმავრება სხვათა შორის იქიდანაც გვაქვს პირადად მე ბევრმა მომწერა, მადლობელები არიან და მადლობა ღმერთს რომ ეს შესაძლებლობა მოგცა, მათაც ეს შესაძლებლობა მათთვის და ესეთი საკითხებზე რომ ჩვენ საუბრობთ, ეს არის ერთ-ერთი საკმაოდ რთულად გასაგები. არა რთული, არამედ რთულად გასაგები განკითხვის თემა, იმიტომ რომ განკითხვა პირდაპირ კავშირშია შეფასების უნართან. და როცა გეუბნება არ განიკითხო უფალი როცა ამბობს, არ ნიშნავს იმას რომ არ შეაფასო. თუ ამას ნიშნავს, მაშინ ქრისტიანობაში შეფასების უნარი დაკნინდებოდა. ამიტომ შეფასების უნარს კი არ აკნინებს, არამედ აი ეს განკითხვა, რაც სახარებაშია მოცემული, სხვადასხვა მნიშვნელობა აქვს ამას. და ძველთაგანვე ყოველთვის თუნდაც ფილოსოფიაში ფასდებოდა შეფასების უნარი. ფილოსოფიაც ხო შეფასების უნარია, აღმოჩენა, რომ შეაფასო, მოვლენა, ადამიანსაც ხო ეს დაავალა ღმერთმა, მიდი და სახელები დაარქვი. ეს არის ადამიანი ამისთვის არის შექმნილი, რომ შეაფასოს. შეაფასოს ღმერთი, შეაფასოს მოცემულობა, შეაფასოს ის, რაც დაკარგა ადამიანსა და ხარ. ეს ყველაფერი შეფასების უნარია. მაგრამ აი ეს შეფასების უნარში განკითხვასაც ეხება პირველ რიგში ღმერთი გვავალებს საკუთარი მდგომარეობის, საკუთარი თავის შეფასების უნარის შეძენას და განვითარებას. და ეს რაში ჩანს? აი მაგალითად, როდესაც უფალი ამბობს, რომ რატო ხედავ, რატო უყურებ, რატო ამჩნევ, ну რა ვიცი, ბევრნაირად შეიძლება შენი ძმის თვალში წული ბეწვს, მოდი უფრო გასაგებად, ანუ ხიჭვს, პატარა ხიჭი, აი რო ჩაგერჭობა თითი რაღაცა ხის ნატეხი, იმაზეა საუბარი, რომელიც ძალიან წვრილია. როცა შენს თავში ვერ ამჩნევ დიდეს, მორს, რაღაცა, ხა თვალში ხო შეუძლებელია მორი კონდეს. ანუ საუბარია სულზე, შინაგან სამყაროზე. და აი რატო ამბობს ამას რა მე მორი მაქვს და იმას ხიჭვი? იმას არა აქვს მორი? ხო, იმასაც აქვს მორი, მეც. ანუ ყველა ადამიანს მორი აქვს თვალში, ანუ სულში. მაგრამ როგორი რაღაცა არის, იცით რომ აი მე სხვაში მოქმედებიდან გამომდინარე ვხედავ რაღაცებს. სხვისი საუბრიდან, მოქმედებიდან და ასე შემდეგ. და ეს თუ ეს ცოდვა, ეს მოქმედება, ანუ არასწორი მოქმედება. ეს არასწორი მოქმედება იმდენად ხიწვია, იმდენად ბეწვია, იმდენად მცირეა იმასთან შედარებით, რაც მას შიგნით აქვს. ამიტომ ჩვენ ყველაზე უკეთ შეგვიძლია საკუთარი თავის დანახვა, ვიდრე სხვაში. აი სხვაში ვერ ვხედავთ. და როდესაც მაცხოვარი ამბობს, რომ აი ნუ განიკითხა, ნუ რასაზომითაც გაზომავთ იგივეთი გაიზომებით, ამის შემდეგ ამბობს, რომ ნუ დაუყრითო ღორებს მარგალიტს. უბრალოდ მე ამბობს, რომ ჯერ ამოიღე შენი თავიდან ეს მორი და მე დაინახავ როგორ შეიძლება ძმას ამოაღებინო ის რასაც შეხედავ. და ამის შემდეგ ამბობს ძაღლებს ნუ მიცემთო სიწმინდეს და ღორებს ნუ დაუყრითო მარგალიტს.
ახლა დააგვირდით. ხო ამბობს რომ ნუ განიკითხავ, ნუ გასამართლებ. ანუ სასამართლოში ნუ წაიყვანან ასე შემდეგ და ამის შემდეგ მე უნდა გავარჩიო როცა ჩემი თავიდან ამოვიღებ ამ მორს უნდა შევძლო გარჩევა ვინ არის ძაღლი ძაღლი უწმინდურ ცხოველად ითვლებოდა ახლა დღეს ძაღლს რო ვამბობ ვიღაცებს წინ ხოლმე ვისაც ძაღლები უყვარს მეც მიყვარს ძაღლები ძაღლებს არ განვიკითხავ ასევე მეც მიყვარს ძალიან და ბევრი მყავს პატარა ჯიშის ძაღლები და მაგრამ მაშინ ეს უწმინდურ ცხოველად ითვლებოდა როცა ამას ეუბნება მაცხოვარი და ამ ძაღლებზეც მინდა ვისაუბრო რატო რას ნიშნავს იქ მაცხოვრის სიტყვები და ასევე ღორი ნუ ებრაელებში ნუ ხო საერთოდ უწმინდურ ცხოველად და მით უმეტეს ახლა ჩვენც ვიცით რომ მარგალიტებს ღორი რო ვერ აფასებს მაგრამ საქმე რაშია რომ როდესაც ადამიანი საკუთარ თავს გამოიძიებს მე ვიცი რომ ისიც ადამიანია აი მაცხოვრის სიტყვები რო არის მკურნალო განიკურნე თავი შენი ეს არის ეს სიტყვები მაცხოვარი ამბობს ალბათ ამას იტყვითო თქვენ ეს თვითონ მაცხოვრის სიტყვები არ არის აი ჩვენ რო ვამბობთ როგორც ნათქვამია ანუ მაცხოვარს არ ეკუთვნის ეს იმიტომ რომ მას არ ჭირდებოდა მკურნალობა მაგრამ ეს იყო ესეთი გამოთქმა ისრაელში და ამას იყენებს მაცხოვარი და ანუ ადამიანი რომელიც მიხვდება სად არის ადამიანი რომელიც შეიცნობს და გაიგებს შეფასების სწორად საკუთარი თავის შეფასების უნარს შეიძენს და საკუთარ თავს სწორად შეაფასებს და დაიწყებს წამოდგომას და წამოდგება და ხიჭს კი არა მორს მოიშორებს აი მე ხედავს ძმას როგორ უშველოს აი სულხან საბას აქვს ესეთი სიტყვები ნათქვამი მხილება ხო არა ამხილე მხილება სიტყვა ქართული ნიშნავს აჩვენო ანუ ბრალი დაზდე კი არა მე აჩვენო უკეთურობის სწორი აჩვენე არა სწორი რა არის თუ შენ სწორი რა არის არიცი მისი არასწორიც უკვე შენ არიცი იმიტომ შენ შეფასების უნდა ამიტომ თუ შენ სწორის ჩვენებას არ თუ სწორის ჩვენება არ შეგიძლია მაშინ აზრი არა აქვს იმას მაშინ დასაჯელად ეუბნები განსაკუთრებული ალტერნატივის ჩვენება თუ არ შეგიძლია ამ შემთხვევაში მხოლოდ განსაჯელად ეუბნები ამიტომ როცა ძმაზეა საუბარი და თან ეს გვეხება ჩვენ ყოველს პირადად მე მეუბნება ანუ მე არ განვიკითხო ჩემს მიმართებაში მაგრამ არ ნიშნავს ეს არ განვიკითხო ჩემი ძმის შვილის ან პასუხი არ გავცე აი როცა მეუბნება რომ გიყვარდეს მტერი შენი არ შეიძლება მე მოყვასის მტერი და ქვეყნის მტერი შევიყვარო არა როცა ჩემზეა ანუ იმდენად პირადულია ქრისტიანობა მეზე არის ანუ ქრისტიანობა არის ყოველი ადამიანი არის ინდივიდი და ქრისტე როცა ასწავლის გასწავლის შენ მასწავლის მე და მე როცა ვისწავლი მე შემიძლია ქრისტეს სახელით შევასწავლო სხვასაც მარკეს აქვს თუ არ ვცდები ხო ადამიანსო ზემოდან არასოდეს არ დახედო ერთი შემთხვევის გარდა როცა მისი წამოყენება გინდაო ხო ანუ შენიშვნის მიცემა უნდა იყოს იმისთვის რომ ამ ადამიანს უშველო მაგრამ ეს მეხება როცა ჩემზეა საუბარი მაგრამ არსებობს განკითხვა რომელიც უკვე სახელმწიფოს ეხება პავლე მოციქული რო ამბობს რომ მეფეს ხმალი აქვს ანუ იქ მე არ მეხება მაგრამ ეს კაცი დამნაშავეა არ განვიკითხოთ არ დავსაჯოთ რომელმაც ავნო ქვეყანას ძმას დედას შვილს არ დავსაჯოთ როგორ არ უნდა დავსაჯოთ უნდა განვიკითხოთ ანუ ქრისტიანობა არ გვასწავლის ჩვენ რომ ანარქია იყოს და არავინ არ დაისაჯოს და არავინ არ განვიკითხოთ და არ გავასამართლოთ არა მაგაზე არ არის საუბარი და სხვათა შორის ძალიან ადვილი გასაგები იქნება ჩვენ თუ
გავიხსენებთ, როცა ამას ამბობს მათ ეს სახარებაში ამის წინ არ განიკითხოს წინ. წერია რომ პირველად ეძიეთ სასუფეველი ცათა და სამართალი მისი და ესე ყოველივე მოგეცემა თქვენ. და ამას ეუბნება იმ ადამიანებს, ვინც სასუფეველი ცათა მოძებნა. და მერე მოგეცემა. ანუ სასუფეველი ცათა რა არის ქრისტე? სასუფეველი ცათას სამართალი რა არის? ქრისტეს სამართალი. და როცა ქრისტეს სამართალი იცი, ამ შემთხვევაში რაღაცები შენთვის ხდება მეორე ხარისხოვანი. რაღაცის დაკარგვა, რაღაცის მეორე ხარისხოვანი ხდება და პირველ ხარისხოვანი არის შენთვის ქრისტეს შეძენა და ქრისტეს სამართლით ცხოვრება. ამიტომ აი მაგალითად ძალიან საინტერესო არის ესეთი ისა მესამე მცნება თუ არ ვწდები ისა 10 მცნებიდან არ ახსენო შენი ღმერთის სახელი ამაოსა ზედა. ხო და აი ბევრს გონია რომ ეს ნიშნავს ღმერთის სახელი არ ახსენო აი ისე უბრალოდ ღმერთო ჩემო. აი არ შეიძლება ღმერთო ჩემოს თქმა. ამას არ ნიშნავს. არ ახსენო შენი ღმერთის სახელი ამაოსა ზედა ჩვენი ღმერთის სახელი პირადად ჩვენი ღმერთის სახელი და საერთოდ ღმერთის სახელი, მაგრამ ვიღაცა არ ცნობს, მაგრამ ჩვენ ცნობ ჭეშმარიტ ღმერთს არის იესო. ხო, დღეს ჩვენი ღმერთის სახელი არის იესო. სახელი როგორც ასეთი გამოხატავს აზრს და არის მხსნელი ჩვენი ღმერთის სახელი. აზრი, გამომხსნელი. და არ ახსენო შენი ღმერთის სახელი ამაოსა ზედა უბრალოდ არ თქვას მარტო არ ნიშნავს, არამედ ამაო რაც არის, რაც გამოხსნას არ ეხება. რაც გამომხსნელი არ არის, რაც საარსებო არ არის, იმის მიღმა ღმერთის თხოვნაც არის ამაო. აი ამასაც ამ განკითხვამდე უბნება რომ წარმართებივით ნუ იქნებითო რომლებიცო ბევრს ლოცულობენო, ბევრს საუბრობენო, ანუ მრავალს მეტყველებენ. ლოცვის დროს მრავალს მეტყველებენ, ძალიან რთული გასაგებია ეს მრავლის მეტყველება რას ნიშნავს? ეხლა ჩვენთან 5 საათია ლოცვა. მართლმადიდებელი ეკლესიაში ლოცვა რო არის, იმდენი, რა ვიცი, არც ერთ ეკლესიაში, ალბათ არც ერთ კონფესიაში არ არის. ხო და განამრავალი არ არის? და ეგ ამას რო ვეძებდით ძალიან საინტერესო იყო ის რას ნიშნავს ეს და წარმართებს ჰქონდათ ესეთი თვისება რომ რაღაცას რო ითხოვდნენ ღმერთს უდებდნენ ნუ თავიანთ ღმერთებს ეუბნებოდნენ რომ აი მაგალითად მინდა სახლი სიტყვაზე და ღმერთს უმტკიცებდნენ რომ აი ამიტომ 5 შვილი მყავს, ესენი გარეთ მყავს, უფალო ესენი იქ არის, აი იმას ტანსაცმელი არ აქვს, იმას ეს არ აქვს, იმას ის არ აქვს და ამიტომ მეკუთვნის რა მჭირდება უხდიდისა. მომეცი ანუ ღმერთს უმტკიცებენ მაგალითები მოყავდათ. არგუმენტები მოყავდათ, ხო? საჭიროების. ამას ნიშნავს რავალი, ანუ სხვადასხვა მაგალითებით უმტკიცებდნენ რომ აი ის რასაც ითხოვდნენ, უნდა ეთხოვათ და ღმერთსაც უნდა მიეცა. სხვათა შორის არგუმენტებით საუბარი ღმერთთან ეს ერთ-ერთი უმთავრესი ლოცვა არის. არგუმენტით საუბარი, ოღონდ გააჩნია ეს არგუმენტი რას ემსახურება, ხსნას თუ მიწას. აი მაგალითად მოსე რო ავიდა სინათლეზე 40 დღე რო არ დაბრუნდა უკან, ებრაელმა ერმა იფიქრა რომ მოსე მოკვდაო. 40 დღე კაცი, ნუ ეგეთი რამე არ მომხდარა. იქ სინას მთაზე, მწვერვალზე, არ წყალი იყო, არც საჭმელი თავისთავად და მოკვდაო. და ჩამოახსეს ხბოს კერპი. ღმერთი ეუბნება მოსეს, გაბრუნდიო. ამ ესერი უნდა მოსპო. გამანადგურო. და შენ გაგამრავლებო. ანუ როგორც ნოე დატოვა თესლად, ანუ კაცობრიობის
გამრავლების ნოე და მისი ოჯახი აი ეს შენ დაგტოვებო და შენ გაგამრავლებო და შენგან გამოიყვან ისევ ახალ ერს ეხლა ღმერთის გადაწყვეტილებაა ხوار ხუმრობს ღმერთი ამბობს რომ ესე მინდა გავაკეთო და გაბრუნდიო უკან იმპერატიული ხასიათისა დიახ და მოსე უნება არა უფალო ამ რისხვისაგანო დააცხრეო რისხვა ისენი და გაიხსენეო არა შეპრიდიო აბრაამსო ისააკსო იაკოვსო შენ გაგამრავლეო და შენ ისა ეს გაიხსენეო და მე ეუბნება რომ მე იქო ეგვიპტეში რა სიტყვია რომ უდაბნოში გაიყვანაო და იქ ჩახოცაო ეს ხალხიო არგუმენტები ხო არგუმენტებს ეუბნება რომ არ მოსპოს ეს ერი და ასევე კარიო წადი ეუბნება რა წამოვა მოსე რო ჩამოვა მოსე ჩამოიტანს 10 მცნებას და დაამსხვრევს ის პირველი 10 მცნება რომელიც მოსემ ჩამოიტანა დაამსხვრია ის მეორე ეუბნება იმის მსგავსი ფიცრებია გამოთალეო და მოდი ჩემთან და აი მეორე იგივე ანუ ხო იცის როგორი ჩამოიტანა იგივე უკვე ხელით გამოთლილი რატო დაამსხვრია რომ ჩამოიტანა გაბრაზდა იმიტომ რომ კეფსახურები იყვნენ და იმ ხალხთან ჩამოვიდა 40 დღე ვერ მოითმინეს რომ კერპთაღვამცემლო ვარ და ეს კერპი ჩამოასხეს და სხვათა შორის აი ესეც დილემური საკითხია ისეთი ამ 10 მცნება ხო ეწერა მოსემ ჩამოიტანა 10 მცნება აი პირველი ცნებაა ეს რაც ღმერთისგან მიცემული. ხო, მიცემული დაწერილი. და იქ წერი არაკაცკლა. და მსხრევს და ამ კარვები ხო ქონდა და შესასვლელთან, კარიბჭესთან დადგებაო და ვინც ღმერთთან არის, ჩემთან დადგესო. მოსემ გამოაცხადა და ლევიტელთა ტომი ამოუდგა. ლევიტელები ამოუდგნენ და 3000 კაცი დახოცა იმ დღეს. ღმერთს ხო უთხრა არაო. და თვითონ ხო ჩამოიტანა არაკაცკა. კაცრად მოიქცა. და 3000 კაცი, მაგრამ ერი გადაარჩინა. ეს 3000 კაცი იყო ის უმთავრესი ამ კეფსახურების მიზეზი, რომლის გამოთაც ღმერთს მთელი ერის მოსპობა უნდოდა. და აქაც ახლა არაკაცკლას ვინც ასწავლის, ვისი ხელითაც გვაძლევს ღმერთი, ნუ არ განიკითხოს რომ შევადაროთ, ხო? არ განიკითხოს შევადაროთ, ის 3000 კაცს კლავს ერთ დღეში. და აქაც ახლა როგორი რაღაცაა, იცით რომ აი საოცრება არის, აი ღმერთი რო ეუბნება რომ არაკაცკლა თუ ჩემი მოსაწონი არ არის ის. ანუ მართლობაში, ნუ ძველ აღთქმაში მით უმეტეს მართლობაში დღეს ნუ სიკვდილი დაჟე არ არის, მაგრამ ჩაკეტვაა მარადიული რა, ნუ სამუდამო პატიმრობას აძლევენ და იქიდან კაცი არ უნდა გამოვიდეს და ასე შემდეგ, ნუ ესეც სიკვდილია, ხო, მაგრამ ყოველ შემთხვევაში სიცოცხლის საშუალებას აძლევენ. დღეს უფრო ჰუმანურია კაცობრიობის ნაწილი. მაგრამ აი ეს არაკაცკლაც ეხება ყველა ჩვენთაგანს. პიროვნულად და არასამართალდამცველს, რომელიც პირადად არც ის უნდა იყოს მკვლელი. მაგრამ აი მაგალითად პოლიცია თუ იქ ტერორისტული აქტი მოხდება და ბავშვებს აიყვანენ და ძევლად და უნდა გადაარჩინოს, ხო? აქ კაცის მკვლელობა კი არ არის სურვილი და მიზანი, არამედ კაცის გადარჩენა. მოტივაცია სიცოცხლის გადარჩენა. ისევე როგორც ჩვენი მეომრები, მებრძოლები, სამხედროები, ნუ ჯარისკაცი ოფიცერი პროფესიულად მოვალია დაიცვას თავის ქვეყანა და ამ დაცვის ნაწილია ზუსტად პრის განადგურების უნარების გამომუშავებაც და გადაწყვეტილების მიღებაც. დიახ, აი ესე გაიგება ქრისტიანობა. ანუ ყველაფერი არის ჩემთვის, მაგრამ ამავდროულად მე თუ მითხრა რომ არაკაცკლა, მეორე მითხრა რომ გიყვარდეს მოყვასი შენი. მე ვის უნდა დავიცვა? და სახელმწიფო მოსემს უნდა დაეცვა ერი, უყვარდა თავისი ერი. იმდენ ისეთ რაღაცას ეუბნება, ამომშალეო შენი წიგნიდან თუ ამ ერს არ გადაარჩენო. მეც არ მინდაო სიცოცხლის წიგნში რომ ჩამწერო. სიცოცხლე მეც არ მინდაო. მეც მომსპეო. იმდენად უყვარს თავისი ერი და ამ ერის გადასარჩენა დაკეთებს ამას. და როცა ეს ღვთისგან არის, ეს სწორია. ეს მართებულია.
იმიტომ რომ არიან იმდენად ბოროტი ადამიანები შეუძლიათ ერის განადგურება, ერის დაქცევა და ასე შემდეგ. ხო და მოკლედ ისევ ამ განკითხვის თემაზე რომ გადავიდეთ ამავდროულად აი განკითხვის როცა ძმის განკითხვაზე ხარ გადასული გამოდის რომ შენი თავის შეცნობა ანუ შენი თავი გაქვს მიტოვებული საკუთარ თავს არ იცნობ საკუთარ თავს არ იძიებ და შენი შემეცნება არის გარეთ გასული სხვებზე სხვის შენიშვნებზე და საკუთარს მალავ საკუთარ იმას მალავ რა და ეს ერთი საინტერესო ის იყო ერთი სოციალურ ქსელში იყო რომ ერთმა წაიკითხა როცა ერთ ლოყაზე გაგარტყამენ მეორე მიუშვირეო და აგერ გადავედი ეკლესიაშიო და შევამოწმეო ის მღვდელიო რამდენად ასრულებდაო და დავარტყიო ლოყაზეო და აი ნახეთ რა მიქნესო და დასინიაკებული კაშავებული გონდა ზაღი ხო და ანუ როგორი რაღაცა არის რომ ესე იგი წაიკითხა რომ მაგრამ ერთ ლოყაზე გაგარტყამენ მეორე მიუშვირე ამის გამოცდა დააპირა სხვაზე რამდენად არის ის რამდენად ასრულებს იმ სამწნებას. აი ეგ არის შეცდომა. ანუ სხვისი შენიშვნა კი საკუთარი თავის გამოსწორება. ანუ შენ გეუბნებ, მე მეუბნება, პირადად მე მეუბნება. ანუ მე თუ იმაში ბედს ხედავ, ჩემში მორს უნდა ხედავდე. მაგრამ ის თავის თავში, თუ ჩემში ბედს ხედავს, თავის თავში მორს უნდა ხედავდეს. ეს მაშინ არის სწორი. და როდესაც ეუბნება რომ ნუ მიცემ ძაღლებს სიწმინდეს და ღორებს მარგალიტებს. ესე იგი მე თუ მორი ამოვიღე, ხედავ ვინ არის ძაღლი, ვინ არის ღორი. და აი ეს ძაღლი, ამაზე მინდოდა საუბარი რომ ხო მას დავასრულებ მე მამარდაშვილს აქ რომ დღევანდელი კაცობრიობა გამოვიდა საკუთარი სახლიდან და მინაშენში ცხოვრობს. ეს საკუთარი სახლიდან გამოსვლა და მინაშენში ცხოვრობს მერაბ მამარდაშვილი ეძახის რომ საკუთარი თავის შეცნობიდან გამოვიდა და სამყაროს შეიცნობს სხვას შეიცნობს და არა საკუთარ თავს და საკუთარი თავი არის სასახლე და სხვა დანარჩენი რა საკუთარი თავის მიღმა არის ის არის მინაშენი იმიტომ რომ ღმერთს გარეთ ვერ იხილავ ღმერთს იხილავ საკუთარ თავში ამიტომ არის ეს სასახლე შენშია სასუფეველი გეუბნება. ამიტომ ადამიანი რომელიც საკუთარ თავში აღმოაჩენს, ეძიებდეთ პირველად სასუფეველსაც სათავსა და მისი სამართალი, ამას საკუთარ თავში უნდა ეძებდეს. იმიტომ იქ ეცხადება ქრისტიანზე ვამბობ, ქრისტიანი, რომელიც საკუთარ თავში ეძებს ღმერთს, რა თქმა უნდა, წიგნის მეშვეობით და წმინდა წერილის მეშვეობით და იმ სამართალს განიხილავს, აი ეს ქრისტიანი აღმოაჩენს სასუფეველს და აღმოაჩენს სასუფეველის სამართალს და ეს ქრისტიანი ცხოვრობს იმ სასახლეში, რომელიც არის ღვთის სამკვიდრებელი, ანუ საკუთარი სული. და აი ესეთ შეუძლია მერე ძმას დაეხმაროს მორის ამოღებაში და აი ნუ მიცემ ძაღლებს სიწმინდეს, ეს არის ძალიან რთული თემა. აი ძაღლები და ღორებიან ახსენები და რას ნიშნავს ეს სიწმინდე? რათა არ მოგიბრუნდეს და შენ თვითონ არ დაგლიჯოს, ანუ არ გიკბინოს. ხო და ნუ პირდაპირ ვერ გავიგებთ, იმიტომ რომ ძაღლს რაც არ უნდა სიწმინდე საჭმელი, რაც სიწმინდეა, რომ დაუდო, შენ რატო გიკბენს? პირიჩელი მადლირი და ხო, შეჭამს, ხო? ხო და აი რატო პირდაპირ არ არის ეს ისა და ამას ძალიან ბევრს ვეძებდით და ერთ-ერთ არაბულ თარგმანში არაბული ენა ნუ ძალიან ახლოს არის ეს ებრაული არაბული ანუ აღმოსავლური ენები ძალიან ისეთი ენა არის რა მაგალითად რაც ეს არ განიკითხო ბერძნულად ერთი სიტყვით თითქმის იქ სამი სხვადასხვა სიტყვაა და შეიძლება სხვადასხვა მნიშვნელობით ითარგმნოს აქ ერთი სიტყვა ხო და ძალიან ის არის და არაბულში აღმოვაჩინეთ ესეთი არაბული სპეციალისტი ყავს მეგობარი რომელიც ჩვენთან ერთად მუშაობდა სახარების გაკეთებაში პროფესორი და მან აღმოაჩინა რომ ჩხილებში ჰქონდა სამღვდელო შესამოსელი
ნუ მიცემთ ძაღლებს სიწმინდეს, აი ეს იყო ის მღვდელმთავრების შესამოსელი. შესამოსელზეა, სიწმინდეს ამას ეძახდნენ. მაშინ ებრაელები და როგორი ის არის, როგორც აი ძაღლი მაცხოვარი ამბობს ერთ-ერთ ასურელ დედაკაცზე უბნება, რომ არ არისო კარგიო საკუთარ შვილებს წაართვაო და ძაღლებს მიცეო. ეს შვილის განკურნებაზე რო ევედრება ქალი, მაშინ ეუბნება და ის ეუბნება კი, მაგრამ ძაღლებიც ხო არიანო იმის ღირსიო, შენი ძაღლი ხო ვარო, შენი შექმნილი ხო ვარო და ნამცეცების ღირსიო და გამიკურნეო შვილიო და მოეწონება მაცხოვარს პასუხი და წადიო შენი შვილი განკურნებულია ეუბნება და მაგრამ ძაღლი რატო უხსენა? პირდაპირ არ უწოდებია, მაგრამ უხსენა ძაღლი და საერთოდ ძაღლებს ეძახდნენ ებრაელები კერპ მსახურებს. კერპები, ანუ ებრაელებისთვის და სინამდვილეში ყველა ღმერთი არის კერპი ჭეშმარიტი ღმერთის გარდა. და კერპ მსახურებს რატო ეძახდა ძაღლებს და ძაღლების თვისება არის მათი ბუნებაა, რომ ძაღლი პატრონს აფასებს იმის მიხედვით, როგორ ექცევა მას და ძაღლს არ შეუძლია შეაფასოს მისი პატრონი მკვლელია, პროფესორია, ცუდი კაცია თუ კაი კაცია. მისი ერთგულების მისი ერთგულია მისდამი დამოკიდებულება. ამიტომ კერპ მსახურსო ნუ მიცემთო ამ მადლს, სამღვდელო მადლს ნუ მიცემთო. იმიტომ რომ ძაღლი არის აქ ნახსენები როგორც მადლის მიცემა, სამღვდელო მადლის მიცემა, ის ქრისტიანობას სიტყვა და ძალა არის. და აი ეს ძალმოსილება არის ნუ მიცემთო ძაღლებსო ძალმოსილებას. ძაღლის მსგავს ადამიანებს. კერპ მსახურ ადამიანებს და ღორებს ნუ მიცემთო ნუ დაუყრით მარგალიტსო, მარგალიტი ეს არის სამართალი. ქრისტიანული სამართალი და ქრისტიანული სიტყვა. არ ღირს იმათან, ვინც ამას არ აფასებს, არ ღირს კამათიც. მაგათ ნუ დაუყრით, მაგათან ნუ გაირჯებით. ამას ეუბნება და აი დღევანდელი იმითაც ხა სამღვდელოების ხარისხი რომ განსაზღვროთ კერპ მსახურება არის თუნდაც როცა მართლმადიდებელი ღვთისმსახური, რომელსაც ევალება აი ამ ჭეშმარიტ მარგალიტების მსახურება, ემსახურება ამ ქვეყნიურ ბატონს, კეისარს. ამიტომ ღმერთმა ქრისტემ რო თქვა, რომ მიეცით კეისარს, კეისარსა და ღმერთს ღვთისა, არ შეიძლება ღვთის რაც არის კეისარს მიცე. ღვთის არის დიდება, ღვთის არის ჭეშმარიტება და ღვთის არის სამართალი. და აი ეს სამართალი და ამ სამართალზე თუ დადუმდი ღვთის სამართალზე, თუ ღვთის დიდება მიატოვე და მთავრობის დიდება დაიწყე, აი მაშინ ხდები კერპმსახური. და აი ეს კერპმსახურები შედარებულია ძაღლებთან, იმიტომ რომ ესენი არიან ერთგულები, იმიტომ რომ ეს მთავრობა კარგად ექცევა, ფულს აძლევს, მიწებს აძლევს, კარგად ცხოვრობს თვითონ. მაგრამ აი რას უშვება ქრისტიანულ სამართალს და ქრისტიან ერს ან ეს უკვე არ აინტერესებთ. იმიტომ რომ თვითონ კარგად ცხოვრობენ. თუნდაც სხვა ძაღლებს. თუნდაც სხვა ძაღლებს ხო. ხო და ამიტომ ეს შედარება ამ იმასთან არის ძალიან მნიშვნელოვანი იმ გაგებით, რომ ადამიანი, რომელიც საკუთარ თავს განიკითხავს და საკუთარ თავს გამოასწორებს, მხოლოდ ამის შემდეგ შეუძლია მას სხვისი გადარჩენა, სხვისი ხსნა, სხვისი დახმარება, იმიტომ რომ ბეწვის ამოღება ყოველთვის დახმარებასთან უნდა იყოს კავშირში. პიროვნულად ჩვენ ყოველთვის მეორე ადამიანის მიმართებაში როცა ვასამართლებთ, უნდა ვიყოთ განწყობილი, რომ ის ადამიანი გადავარჩინოთ. სხვანაირად უკვე გასამართლებას პიროვნულად ვამბობ, არა სახელმწიფოებრივად და არა
ანუ პიროვნულად გასამართლებას სხვანაირად არ აქვს აზრი. ასეთი საინტერესო ადგილია პავლე მოციქულთან. პავლე მოციქული იყო რომის მოქალაქე. რომის მოქალაქეები არ შეიძლებოდა გაეშოლტათ სასამართლოს გარეშე. სხვა დანარჩენს რომში გასამართლების გარეშე შეეძლოთ გაეშოლტა თუ ბატონი იქ რაღაცას ეტყოდა რომ დააშევა. პავლე მოციქული და შილა დაიჭირეს იმის გამო რომ ქალისგან განდევნა ეშმაკი და იმ ქალისგან შემოსავალი ჰქონდა იმ ბატონებს, ჩხიბავი ქალი იყო და შემოსავალი რო დაკარგესო დაიჭირეს და გაშოლტეს პავლეს და შილას და ჩააგდეს ციხეში. დიდი მიწისძვრა მოხდა და კარები გაიხსნა და ციხის უფროსმა თავის მოკლა დააპირა, პატიმრები ეგონა გაიქცა და პავლე ეძახის ასე წერია საქმე მოციქულთაში. საკუთარ თავს არ ავნო, ჩვენ ახლა ვართ. და რო გამოიყვანს ამათ, მე იქიდანაც წერილი მოუვა, რომ გაათავისუფლეო. და პავლეს გაუხარდება იმ ციხის უფროს, ესეთი კაცი რომ ისე და რომ უნდა გაათავისუფლოს და ეს პავლე ეტყვის არაო, რას ქვია გამათავისუფლო. ბუდიში მომიხადონო. მე რომის მოქალაქე ვარო და რო გამშოლტესო. და ეს თავზარი დაეცემა რო გაიგებს რომის მოქალაქეა და მოვლენ და ბუდის მოუხდნენ და ისე გააცილებენ. ეხლა ეს არის ძალიან საინტერესო მომენტი რომ როდესაც მაცხოვარმა გითხარა რომ ჩვენ ერთ ლოყაზე გაგვარტყამენ და მეორე მიუშვიროთ, ეს გვეხება ჩვენ. აი პავლემ ეს შეასრულა, როცა გაშოლტეს. არ თქვა რომ რომის მოქალაქე მიიღო ის სასჯელი, თუნდაც დამსახურებელი. მიიღო ის სასჯელი, მაგრამ დააკვირდით აი ამ სასჯელის შემდეგ რო უშვებ, იქ ამბობს მე რომის მოქალაქე ვარ და ბოდიში მომიხადონო. და აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი, რატო აკეთებს ამას? აი მათი ბოდიში რაში ჭირდება? არაფერში. მას. მაგრამ ამას აკეთებს იმისთვის, რომ ეს არ გაეკეთებინათ სხვა ქრისტიანებისთვის. აი სხვა ქრისტიანებს რო დაიჭირდა დაფიქრებულიყო იქნებ ესეც რომის მოქალაქეა. ანუ იმათ არ წარმოედგინათ, რომ რომის მოქალაქე შესაძლებელი იყო ყოფილიყო ქრისტიანი. ქრისტიანებს თვლიდნენ დაბიო და იუდეველებად და მარგინალებად. ხო. და პავლე მოციქულმა ამით დაიცვა ქრისტიანები. შექმნა პრეცედენტი, როცა უკვე მათ გონებაში დააშვებინა, რომ ქრისტიანი შეიძლება იყოს რომის მოქალაქე შესაბამისად იმავე უფლებებით აღჭურვილი, როგორც სხვა რომის მოქალაქეები. დიახ და ამის გამო შეიძლება დაისაჯონ. დიახ და თან რომის მოქალაქეობა ძალიან რთული მოსაპოვებელი იყო. პავლეს ეუბნებიან ერთ ადგილას, რომ მეო ძალიან ძვირი დამიჯდება რომის მოქალაქეობა შენ როგორ მოიპოვებო და მეო დაბადებითო პავლე ეუბნება, იქ იყო დაბადებული, ტარსდან იყო და ამიტომ აი პავლე მოციქულის საქციელი ზუსტად იმას ამბობს რომ მე შეიძლება დავითმინო, მაგრამ მე არა ვარ ვალდებული რომ როცა ჩემს შვილს ერთ ლოყაში ურტყამენ უთხრა რომ მეორე მეუშვირე შვილო. ან მე მოყვას რომ ცემენ და მე უყურო როგორ როდის დაასრულებენ მის სიცოცხლეს. ეგ არ არის ქრისტიანობა, ეგ არასწორი აზროვნება ქრისტიანული გაგებით, მაგრამ როდესაც უკვე აი თავდაცვასაც აზრი არ აქვს, აი მაშინ შეიძლება გაჩვენება, თორე სანამ თავდაცვას აზრი აქვს, მეც შემიძლია პასუხი მოვთხოვო. როგორც პავლემ მოთხოვა. და ვალდებულიც ხარ. ვალდებულიც ვარ. შენ პრეცედენტზე სხვების ბედიც არის შემდგომში დამოკიდებული. დიახ. და მათ შორის იმათი, რომლებიც პოტენციურად იგივე დანაშაული ჩამდენები არიან. არა მარტო მსხვერპლის მიმართ დამოკიდებულების პრევენციას ახდენ. არამედ პოტენციურად ვინც იგივე დანაშაული შეიძლება ჩაიდინოს, იმ ადამიანების გადარჩენაზე ძრუნავ. დიახ, აი ესეც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ იმან არ ჩაიდინოს ამ ხელა ესა და იმან არ დაისაჯოს. ხო, ამიტომ აი მაცხოვარი გვასწავლის იმას ერთ ლოყაში გაგარტყამენ მეორე მიუშვილეს მაცხოვარმა გვასწავლა და თვითონ როგორ მოიქცა. როდესაც შეიპყრეს ერთ-ერთ მღვდელმთავრის მონამ გაარტყაო ხელი ლოყაში მაცხოვარს. და მაცხოვარმა უთხრა რატომ მირტყამა? თუ ცუდი გავაკეთეო, თქვიო და თუ კარგი გავაკეთე, რატომ მირტყამო? ანუ დაამტკიცეო, რატო აკეთებო ამას? როგორ ესაუბრებიო მღვდელმთავარსო? და შემდეგ უკვე აი პილატე რო განჯის, მე რო დასცინიან, რო ცემენ, რო ისა, იქ ხმას არ ამბობს, არ იღებს. მაგრამ ეს არის
პირველი შეურაცხყოფის დროს ამბობს, მაგრამ უკვე იმათთან აზრი არ ქონდა, ეგ უკვე მიდის მოწამეობაზე, სიკვდილზე მიდის. აი აქ უკვე თავის მართლებას აზრი არ აქვს. ანუ სხვადასხვა დრო არის, სხვადასხვა მომენტია ყოველთვის ადამიანის ცხოვრებაში და ადამიანი როგორც თქვენ თქვით, რომ ამ პასუხის გაცემით თუ მას გონს მოიყვან, იმასაც განარიდებ იმ დიდ უბედურებას, რომელსაც ჩადის. მაგრამ თუ ის გონს ვერ მოდის და ძალაუფლება მისია, ამ შემთხვევაში შენ ეწირები, შენ, მაგრამ აი სხვის შეწირვაზე შენ არ დუმდები. იმიტომ რომ ეს ყველაფერი ჩვენ გვეხება, პიროვნულია და საკუთარია. აი როგორი რაღაცა არის, ამბობენ რომ აი ეს მოძალადის გადარჩენაზეც ხო ვისაუბრეთ ახლა რომ გონს მოვიდეს. ადამიანი იცვლება თუ არ იცვლება. აი დღეს არის ძალიან მიღებული ესეთი მიმიღე ისეთი როგორიც ვარ. კი. სარეკლამო კამპანიების სლოგანების ძირითადი ნაწილი მაგმოცემულობას აქვს. ხო და მიმიღე ისეთი როგორიც ვარ, ან იყავი ის რაც ხარ. ხო, იყავი ის რაც ხარ. ხო, რამდენად ძალიან საკამათო თეზისებია. კი, ხო და მე ქრისტიანული გაგებით ვიტყვი. ადამიანი უცვლელია და ადამიანი ცვალებადია. ანუ უცვლელია რაღაცაში და ცვალებადია რაღაცაში. ანუ ვიტყოდი რომ ბუნებაში უცვლელია, მოცემულობაში უცვლელია, პიროვნებაში ცვალებადია. იცვლება ქრისტიანი აუცილებლად უნდა იცვლებოდეს სიკეთის მიმართებაში. იმიტომ რომ ქრისტეს სიტყვამ შეცვალა პიროვნებები. პეტრე, პავლე, იოანე, მათე და ასე შემდეგ. შეცვალა პიროვნებების ხედვა შეცვალა და ამ პიროვნებების მეშვეობით სამყარო შეცვალა. იმიტომ რომ ყოველი ჩვენი მოქმედება არის ხედვის ნაყოფი. ხა რაც შეეხება ბუნება არ იცვლება, მოცემულობა არ იცვლება, უფრო მოცემულობას დავარქმევდი, ბუნება მაინც ადამიანობას ნიშნავს. აი არის ესეთი იგავური ნათქვამი, იგავი მაცხოვრის, რომ ერთი ბატონი შორს რომ იდიოდა, ერთს მიცა 5 ტალანტი, მეორეს მიცა 2 ტალანტი, მესამეს მიცა 1 ტალანტი. ტალანტი ეს იყო ფულის ერთეული, მაგრამ დღეს ტალანტი ნიჭს ნიშნავს, ხო? გამანდილი გაგე მოცემულობას ნიშნავს. ვისაც 5 ქონდა, მან მხოლოდ 5 მეუმატა. ანუ თავისი მოცემულობის სრულყოფა შეუძლია. ვისაც 2 ქონდა, მხოლოდ 2 მეუმატა. ანუ სრულყოფა შეუძლია. 2 სრულყოფა არის 4. ანუ 2-ს მეორე 2. 5 სრულყოფა არის 10. და ერთმა ერთსაც რომ მიემატებინა, ექნებოდა 2. არ ექნებოდა 3, არ ექნებოდა 5. 2 ექნებოდა. ანუ ძალიან ხშირად მეც ახლა ჩემს თავს რომ ვაკვირდები, ხშირად მithქვამს რომ რაც ბავშვობაში ვიყავი ისა ვარ. მაგრამ ახლა ბავშვობაში ქრისტემდე მე რაც ვიყავი, ღმერთთან უკრასო ეგეთი ვიყო, მაგრამ ტიპაჟი რაღაცებში გაბედული რაღაცებში გაუბედავი. რაღაცა ბირთვი ის 2 მაქვს თუ 5 მაქვს თუ რაც მაქვს, ახლა 1 არ მაქვს, იმიტომ რომ არ დამიმარხია მიწაში, მაგრამ აი ისა მაქვს რა. ის არის ის მოცემულობა, რომელიც ჩემია, მაგრამ ეს სრულყოფა შესაძლებელია იმდენივე, ანუ მოცემულობა ეს იმდენივეს კი არ ნიშნავს, უფრო ნიშნავს, რომ შესაძლებლობა რაცა გაქვს, იმას იყენებ ბოლომდე. შესაძლებლობა ჩემი 2-ია, ვიყენებ ბოლომდე, ესე იგი 4-მდე მივდივარ. ამ ჩემი შესაძლებლობა, მაგრამ ცვლილება აუცილებლად უნდა მოხდეს. პიროვნული ცვლილება და ეს პიროვნული ცვლილება უნდა მოხდეს უკეთესობისკენ, რა თქმა უნდა. ეს ითვალისწინებს მათ შორის აი განკითხვის ნაწილში, როცა საუბრობდით, საკუთარ თავში შეცდომების აღმოჩენას, შეფასებას, დასკვნების გამოტანას, ანუ კათარზისი ჭირდება ამას. მათ შორის იმისთვის, რომ გაიზარდო. პიროვნება გახსნილი ღია პროცესი არის. იქ სადაც შენ ჩათვლი როგორ სრულყოფილი ხარ და სრულქმნილი ხარ, იქ მთავრდება შენი განვითარების სივრცეც მთავრდება, იმიტომ რომ გასავითარებელი არაფერი აღარ გაქვს. ანუ აი კატეგორიული აზროვნების გამოვლინება მათ შორის ამ ნაწილშიც დამღუპელია ალბათ ადამიანისთვის, ხო? კი, როგორი ის არის ბოლო, ქრისტიანის ბოლო არის ესა, სრულყოფა.
დაუთმე უფალსა და გაძლიერდი. ანუ იქამდე მიდიხარ, რომ შენს თავს რო უთმობ უფალს და უფალი რომ მოქმედებს, იქ უკვე ბოლო არ უჩანს, მაგრამ შენი ბოლო დათმობაა. ანუ იქამდე უნდა მიიყვანო, რომ თლიანად დაუთმო იმ ჭეშმარიტებას, სიმართლეს შენი თავი. აი მაგას რომ დაუთმო, მე იქ ბოლოს ვერ ხედავ. იქ შეიძლება დასაწყისიც ნახო, მაგრამ ბოლოს ვერ ხედავ. ბოლო არის სავსე, აი მაგალითად ჩემს თავშიც მინახია ბევრჯერ და პირადი პრაქტიკიდან ვიტყვი ხოლმე, აი ყოფილა ესეთი შემთხვევა, რომ ადამიანი რაღაცა შემეკითხება და ვესაუბრები და ისეთ თემა რაღაცაზე შემეკითხა და რაღაცაზეც გადავედი და რაღაცა მაგალითი მოვუყვანე ისა და მე რო წავსულ ვარ, მიფიქრია რა სულელი ვარა, მაგაზე რატო ვესაუბრებოდი რა. არც უკითხია და რაღაც მაგალითი რომ მოვუყვანე ვიღაც ისა და შინაგანად განვიცდი, აი მაგრამ მეც არ ვიცი რატო ვესაუბრე იმ თემაზე, სულ თემაზე და ბევრჯერ მოსულა და უთქვა აი შენ რომ იქ მითხარი და თურმე ის პრობლემა ქონია. იმან აუხილა თვალი, მართულებით გზამის. საერთოდ არ მიფიქრია რომ მაგ თემაზე მესაუბრო, მაგრამ ხშირად არის რომ ამას ვინაკეთებს თქვენში, ინტუიტიურად ხდება თუ? მე ვერ ხვდები მაგას. მე ვერ ხვდები უბრალოდ ის რასაც ვესაუბრები სწორია. ამას ხვდები. მაგრამ აი იმას რატო ვესაუბრები, მაგას ვერ ხვდები. მაგას უფალი ხდება. ანუ დაუთმე უფალსა და გაძლიერდი, ამას ნიშნავს, რომ როცა უფალს დაუთმე, ეს მარტო მოდელზე არ არის. ისეთ რაღაცებს გაკეთებინებს, ისეთ ადგილას თუნდაც დახმარებას ვიღაცისთვის, რომ აი შენც გაოგნებული დარჩები. შენც გაოგნებული დარჩები და მიხვდები, რომ უფლის შეწევნა იყო. ანუ ქრისტიანობა დღეს როგორ გახადეს, იცით, რომ ქრისტიანობა გახადეს წარსული და მომავალი. ანუ წარსული ის, რომ ქრისტე ჯვარს ეცვა, აღსდგა და ასე შემდეგ და მომავალში ჩვენ ცხონდებით. დააწყო და იკარგა. და არა და ქრისტიანობაში აწყო თავარი. ის რო წარსული იყო, ის არაფერს არ ნიშნავს, რომ მომავალი რაც არის, ის არაფერს არ ნიშნავს, თუ ახლოს აწყოს არ ახარ. მომავალსაც ვერ მიიღებ. იმიტომ რომ როგორც ვიცით, რომ სული აქ აღსდგება და მომავალში კი არა, აქ. ამიტომ ეს აწყო არის ღმერთთან კავშირი, ურთიერთობა. აი ეს ღმერთთან ურთიერთობა აწყოში თუ არ არის, თუ არ უთმობ შენს თავს ჭეშმარიტებას, სიმართლეს, მართალ ცხოვრებას, თუ არ უთმობ, ის მომავალშიც ვერ მიიღებ მაგას. და ისო იცი რომ ქრისტე აღსდგა, ესეც ვერ გიშველის. ამიტომ ქრისტიანობა არის აწყო მოქმედება და ამ აწყოში ქრისტიანი ხედავს მაგას. ხედავს ღვთის ხელს. მე ბევრჯერ მithქვამს რომ აი ხატებზე რო იხატება ღვთის მარჯვენა ჩანს. ეს ღვთის მარჯვენა ნიშნავს რომ აი მისი მოქმედებები შენ ცხოვრებაში თუ არ დაინახე, ესე იგი მაშინ აი ვერ იტყვი რომ ეს უფლით გააკეთე. ვერ იტყვი რომ უფალმა შეგცვალა, ვერ იტყვი რომ უფალმა მოგცა. აი იმას უნდა ხედავდე. აი მაგალითად იმაში წერია იგავი ერთმა კაცმა შემთხვევით დიდი მოსავალი მიიღო. ანუ მოსავლიანი მიწა კი არ ქონდა, მიწა ჩვეულებრივი ქონდა, რომლის შესაბამისი ბეღლები აშენებული ქონდა. თავისი მიწის შესაბამისი ბეღლები ქონდა აშენებული. მაგრამ იმდენი მოსავალი მიიღო, რომ ეს ბეღლები არ ყოფნიდა. ვეღარ დაიტია იმ ბეღლები. ეხლა აი აქ არის ღმერთის დანახვა. დაგვირდით, ჩვენ ხო გათვლილი გვაქვს რაღაცები. აი ჩვენ გვაქვს გათვლილი ის, რომ ამდენ მოსავალს რომ ღებულობ, ამდენი ბეღელი ავაშენე. იქ შეიძლება პლუს მინუსი იყოს, ცოტა მეტი ბეღელი იყოს, მაგრამ ერთ წელიწადს ბოლომდე გაივსოს, მეორე წელიწადს ნაკლები, მაგრამ ვიცით ბოლო ჩვენი მოსავლის, შემოსავლის მაქსიმუმი ვიცით, ხო? ხო და ეს არის გათვლა ადამიანური. და როდესაც ამან მიიღო მოსავალი, იმდენი რამდენი საერთოდ არ ყოფნის ბეღლები და დასანგრევია ის კი არა. ესენი დასანგრევია და ახლები ასაშენებელი და ეს მოსავალი ახალსაც აუშენებს, იმდენია. და თან იმაში დააბინა. და იხარე სულო ჩემო. ის კი არა რომ რა მოხდა? რატო? საიდან მოვიდა? აი ეს არის უფლის ხელის დანახვა. და ეს არა მხოლოდ მოცემულობაში, არამედ წართმევაშიც უნდა დაინახო. ერთი ძალიან ჩემთვისაც კი რთული მომენტი არის, მე საერთოდ მიყვარს ამოხსნა წმინდა წერილის და მოსესთან წერია, ღმერთი ეუბნება იმ კანონებს, რომ ეუბნება, ჩვენ არა კაცკლას ხო შევეხეთ და
თუ კაცმა კაცი მოკლაო, მოვკვდესო. ანუ სიკვდილი დაისაჯოსო. და თუ განზრახ არ მოუკლავსო, არამედ მე შევამთხვიეო. მაშინო სოფლიდან, ანუ ბანაკიდან მოშორებით ადგილი მიუჩინეთო და იქ იცხოვროსო. მარტო. ხა ძალიან გამიგვირდა სიტყვა მე შევამთხვიე. უფალმა გააკეთებინა, უფალმა მოაკლევინა, არა. ეგ შეუძლებელია მაგის თქმა. მაშინ ეს ადამიანი დამნაშავე არ არის. ესეთი ბედის წერები სხვა რელიგიებში არის, რომ ადამიანი განსაზღვრულია, კეთილად იბადება და ბოროტად იბადება. დეტერმინირებული. ხო. და ქრისტიანობაში ეგრე არ არის. მაგრამ ჩვენ ვისაუბრეთ სამ ნებაზე წინა ლექციაზე არის ღვთის კეთილი ნება, ანუ რაც ღმერთს სურს, არის ღმერთის მიშვება, დაშვება და არის ღმერთის განგებულება. ხო და ეს სამივე ღვთის ნება ღმერთს არ უნდა, მაგრამ უშვებს. და აი აქ თუ მე შევამთხვიე, უნდა ვიგულისხმოთ, რომ ღმერთმა დაუშვა. დაუშვა რომ მას ეს დამართნოდა. შეიძლება ეს თვითონ მიდიოდა განზრახ არ უნდა და რაღაცა დაემართა, რომელიც არ განუზრახია მას. აი ამ შემთხვევაში ეუბნება მოსეს მე შევამთხვიე, თორე სინამდვილეში ღმერთმა კი არ შეამთხვია, მაგრამ ღმერთმა ხო დაუშვა. ანუ ამ ადამიანზე დამოუკიდებელი ხთომილებების ერთობლიობა. კი, დამოუკიდებელი ამ ადამიანზე, მაგრამ ღმერთისგან დამოუკიდებლად ხო არაფერი არ ხდება. ღმერთმა ხო ყველაფერი იცის და ღმერთმა იცის რომ ის დამემართება. ესე ღმერთმა დაუშვა. და აი აქაც უნდა დაფიქრდე რატო. ესმით აი მე აი ჩემს მიმართებაში რაც დაუშვა მაგალითად ახლა ეკლესიისგან და ეკლესიური იმისგან ასეთი ეს ძალიან ადრე რო ეთქვა რომ ეს იქნებაო ძალიან გამიკვირდებოდა და ძალიან მძიმე იქნებოდა ჩემთვის. განიცდიდით. ძალიან განვიცდიდი რომ რას ქვია ეკლესია და დაგიპირისპირდება და მლობას შეგიჩერებენ, ეგ იყო ჩემთვის როგორი წარმოუდგენელი, იცით რომ აი მაგრამ ამ პროცესში ხვდები ღმერთის მონაწილეობას. ღმერთი უშვებს რომ ესე მოხდეს, ანუ ღმერთი აკეთებს. ჩემგან ღმერთი აკეთებს, ფიქრობ მე ესე. რომ ღმერთი უშვებს და ამაშიც ხედავ ღვთის ხელს და არა მხოლოდ რატო საუბრობ, ასე არა მხოლოდ მოცემულობაში უნდა დაინახო ღმერთი. არამედ რაღაცას რო კარგავ, იქაც უნდა დაინახო. და რისთვის არის ეს? და უფრო მეც გაძლევს. უფრო უკეთეს გაძლევს. უფრო განგადიდებს. როგორც ეხა მაცხოვარმა დაინახაო ვერ ვიტყვით, მან ყველაფერი იცის, რა თქმა უნდა, მაგრამ ადიდე ძეშენი რო ეუბნება. ვადიდე და კიდეც ვადიდებ. ადიდე ძეშენი და ჯვარცმაზეა საუბარი. და მაცხოვარი ჯვარცმით უფრო განდიდდა. ჯვარცმით უფრო დავინახეთ. ის დიდი იყო ყოველთვის, მაგრამ ჩვენ თვალწინ ის უფრო განდიდდა, უფრო განადიდა მამამ მისი სიყვარულის დანახვით. ჩვენს წინაშე. ვადიდე და კიდეც ვადიდებ. ამიტომ ყოველივე რაც ღვთისგან არის კეთილი თუ ერთი შეხედვით ბოროტი, ყველაფერი კეთილია ჩვენთვის. ძალიან რთული, მაგრამ ამავე დროს ძალიან საინტერესო თემებს შევეხეთ. მე მგონი ძალიან გასაგებად ახსენით მათ შორის მაგალითებითაც. განკითხვა იქნება ეს თუ ადამიანის სრულქმნებისკენ სწრაფვა საკუთარ თავში, შეცდომების დანახვა, გადაფასება, მოვლენების ზრდა პიროვნული. წამყვანი თემები არის ზოგადად ადამიანისთვის და ეს განაპირობებს კიდეც კაცობრიობის პროგრესს და დიდ ცვლილებებს, იმიტომ რომ თუ კი საკუთარ თავში ვერ ახერხებ შენ ამ ცვლილებების მიღწევას, შეგუებას, ცვლილების აუცილებლობასთან ვერც გარე სამყარო შეიცვლებოდა შესაბამისად. ამიტომ დარწმუნებული ვარ ჩვენი მსმენელები, მაყურებლები, დროების YouTube არხის ერთგული გულშემატკივრები დიდი ინტერესით მოусმენდნენ ამ ლექციას და კიდევ არაერთხელ დაუბრუნდებიან მის ცალკეულ ნაწილებს. ჩვენ აქ დავამთავროთ დღევანდელი გადაცემა. მადლობა მინდა გითხრათ თქვენ პირველ რიგში, ჩვენს მსმენელებს, მაყურებლებს, რომელთა აკყოფნასაც ჩვენ გრძნობთ, ისინი გვეხმიანებიან, გვიზიარებენ საკუთარ მოსაზრებებს, მოუწოდებთ მათ, რომ კიდევ უფრო თამამად შეუძლიათ ეს აზრები
მოგვაწოდონ YouTube არხის შესაბამისი გადაცემების კომენტარების ცხრილში, ასე ვთქვათ. მადლობა, რომ ჩვენთან ერთად იყავით. კიდევ ერთხელ მოგიწოდებთ გადაცემის ბოლოს გამოიწეროთ YouTube არხი, ვისაც არ გაქვთ ჯერ გამოწერილი, ან შეატყობინოთ, გაუზიაროთ, ზოგმა შეიძლება არც იცის მისი არსებობის შესახებ, ეს ჩვენ ძალიან დაგვეხმარება. ნახვამდის, შეხვედრამდე ერთ კვირაში.